მიხეილ სააკაშვილი განმუხურის სანაპირო ზოლს ესტუმრა. პრეზიდენტმა ბულვარი დაათვალიერა, შემდეგ კი დისკოთეკაშიც შევიდა, სადაც მოულოდნელ სტუმარს ახალგაზრდები დახვდნენ. მიხეილ სააკაშვილი მათ გაესაუბრა და საკუთარი შთაბეჭდილებები გაუზიარა. პრეზიდენტის თქმით, განმუხურის მსგავსად უნდა იყოს კეთილმოწყობილი შავი ზღვის მთელი სანაპირო ზოლი. განმუხურის ბულვარი 7 აგვისტოს გაიხსნა. ის 4 კილომეტრზეა გაშლილი და სპორტულ მოედნებსა და გასართობ კომპლექსებს მოიცავს. ბულვარს აფხაზეთიდან რამდენიმე კილომეტრი აშორებს. განმუხურის სანაპიროს განახლებული ზოლი პირველი ადგილია, სადაც მოსახლეობისთვის დეფიბრილატორებია ხელმისაწვდომი. გულის ელექტროიმპულსური თერაპიის აპარატების განთავსება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში პრეზიდენტის მოთხოვნით ხორციელდება. ამ ინიციატივით მიხეილ სააკაშვილი მუხრან მაჭავარიანის გარდაცვალების შემდეგ გამოვიდა. პოეტის მოულოდნელი გარდაცვალების მიზეზი სწორედ გულის შეტევა იყო. რამდენი ადამიანი თვითონაც გადარჩენა შეიძლება? აი ესენი უნდა მოვაშოროთ. ერთ ექნდება მარგილებაზე. Remove clothing from patient's chest to expose bare skin. არა ელექტრო იმებს. ხო, ახლა ეს თვითონ ლაპარაკობს, შეიძლება კამათაც. გამოდითო, სულ ადგილას ნუ გააკეთეთო და თუ არის დასაჭერი, აი შოკს თუ მოითხოვ, ხო? თვითონ გელაპარაკება. ეს ამაზე ყველგან ეს შეუძლია, აი თუ პრობლემა ისე სასწრაფო ვერასდროს არ მიდის. Apply pads to patient's bare chest as shown in picture. ნახე ესე პატარა რაღაცა შეუძლია ათასობით Press ადამიანის pads გადარჩენას firmly საქართველოს to patient's bare skin. აი პლაჟები ურეკში დავაყენებინეთ ყველგან შეკვეთილ ქობულეთში, ბათუმში და Hold green განმუხურში tab. ნაკადაში.